მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მინდა თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. Რას მოგიტანთ სქვისი ჯგუით ცხოვრება? ზოგჯერ ადამიანები ძალიან ერევიან ჩვენს ცხოვრებაში. Და გვინდა თუ არ გვინდა, ხან იძულებით მოითხოვენ, ხან სხვა გამოსავალი არ გვაქვს და ვუჯერებთ და მათი ჯგუით ვცხოვრობთ, ასე ვთქვათ. Mati programit, mati scenarit. Modit vnakhod ertit aros shevekitkhot. Ertit tsamit kursas menebs gaviketeb. Aros shevekitkhot, tu ras mogitant skvisi chkuit tskhovreba. Darchit videos bolomde, visats zainteresebs es sagitkhi da vints imqopeba ai aset mdgomareobashi, rom svebi aizuleben tu ragatsnerat akhveven tavs, taviant azrebs, taviant chkuas და მოითხოვენ გინდა თუ არა ისეთი ნაბიჯები გადადგი, როგორც აი ჩვენ გვინდა, როგორც ჩვენ კარნახობთ. Მოკლედ, აი ესე, ზოგჯერ ადამიანები ძალიან ერევიან ჩვენ ცხოვრებაში და ასე ვთქვათ, ხლართავენ ჩვენ ცხოვრებას კიდევ უფრო მეტად. Როგორ ხედავთ ტარო? Ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, აქ კარგი იქნებოდა ოშოძენ ტაროც დავიხმაროთ, მოვიტან ეხლავე. Ai ჩვენი ოშოძენ ტაროც მოვიტანე. Ესე იგი, როგორ ხედავთ ტარო? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი მენტალური მდგომარეობა და საერთოდ თქვენი მდგომარეობა რა სიტუაციაში იმყოფებით? პირველი არგანი. Darchit videos bolomde, vints imqopebit ai aset situatsiashi, rotsa sxvebi afatureben kheleps chvens tskhovrebashi. Meore, tkveni nebisqopa. Mesame, tsarmatebis shansebi. Sakutari jguit. Tsarmatebis shansebi sakutari jguit. Meotkhe, tsarmatebis shansebi sxvisi darigevebit da sxvisi jguit. Მეხუთე მიღწეულით გამოწეული კმაყოფილება. Მეექვსე ტაროს რჩევა. Აი ეს. Პირველი, როგორ ხედავთ ტარო? Ტარო თქვენ ხედავთ ცოტა არის ჯიუტა, ცოტა არის გაძლი, ცოტა არის აი როგორ იცით გაღიზიანებული, მაგრამ ძლიერი სულის ადამიანი. Ძლიერი. Თქვენ გაგაჩინათ იმდენი პოტენციალი, რომ თქვენი ჭკუით იმოქმედოთ, თქვენი ჭკუით იცხოვროთ. Თქვენ გაგაჩინათ თქვენი დიპლომატია, თქვენი ჭკუა, თქვენი განათლებაც, თქვენი გამოცდილებაც და თქვენ არანაირად არ გჭირდებათ სხვისი დარიგება. Აი ნახეთ. Თქვენ ხართ ბუნებით ლიდერი. Ლიდერი. Აი აქ სიმბოლოებია, ხო? Საერთოდ ტარო არის სიმბოლოები და ამ სიმბოლოებს კითხულობთ. Თქვენ ხართ ბუნებით ლიდერი ადამიანი, საკმაოდ ენერგიული და საკმაოდ იცით როგორ. Აი გაღიზიანებთ, ძალიან გაღიზიანებთ, როცა ვიღაცა ერევა თქვენს ცხოვრებაში. Მოდით ნახოთ ამასთან დაკავშირებით, აი ამ პირველ არგანთან დაკავშირებით ოშოძენ ტაროს კითხოთ. Როგორ ხედავთ ტარო? Როგორ ხედავთ ტარო? Როგორ ხედავთ ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, დიდი ცვლილებების პერიოდი და ამ ცვლილებებს თქვენ დაიყენებთ. Გინდა თუ არ გინდათ მოდის ეს ცვლილებები. Დიდი ტრანსფორმაცია, დიდი ცვლილებები, ეს არის 10-იანის არგანი და 10-იანი საერთოდ არის ახალი ციკლის დაწყება ცხოვრებაში. Ყოველი 10 წლის მერე იწყება ახალი რაღაც. Მოდით შემდეგი ახლა მეორე, თქვენი ნებისყოფა. Თქვენი ნებისყოფა ვნახოთ. Თქვენი ნებისყოფა. Ნებისყოფა გაქვთ იმხელა, რომ ჯობთ ყველაფერზე გაჩუმდეთ, ჩაყლაპოთ. ხმარა მოიღოთ, აპატიოთ, მიუტევოთ. Და ეს გართმევთ დიდ ენერგიას. Magram rar isi, ce tu ai nase moigept.
ისინიც არ განაცხენდებიან, ვისაც დაუშვათ სიტყვას არ უბრუნებთ და ვისაც არ ეჩხობებით და ხმას არ იმაღლებთ და თქვენც კმაყოფილი იქნებით. აი თქვენ რომ აგრესია გამოიჩინოთ კონკრეტული პიროვნებების მიმართ, თქვენ დახარჯავთ ენერგიას და თქვენ აჩუქებთ თქვენს ენერგიას, აი იმას მოწინააღმდეგეს. ამიტომ არის ცუდი აგრესია, ამიტომ კარგავენ აგრესორი ადამიანები ენერგიას და ამიტომ ავადდებიან ხშირად, ემართებათ ჰიპერტონია, ინსულტი და ათასი დაავადება. აგრესია ისჯება, ასე ვთქვათ, რაღაცა სისხლის დაავადებებით, უფრო სისხლის დაავადებებით. სისხლი სქელდება მომენტალურად, თრომბოციტები მატულობს პროცენტულად რაოდენობაში და ამ დროს თრომბი შეიძლება დაეცოს ადამიანს და ძალიან ხშირია ასეთი შემთხვევები. მოკლედ, აგრესია ცუდი რამეა და თქვენ ამ შემთხვევაში ხართ მომგებიანი, ბუნებით მშვიდი ადამიანი, ბუნებით მიმტევებელი ადამიანი. ცოტა იყოს გახალისებთ კიდევაც, აი ეს კონკრეტული პიროვნებების ჩარევა თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ზედმეტად რომ ერევიან. ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ, აი ამასთან დაკავშირებით თქვენი ნებისყოფა როგორ ჩანს. ოშოძენ ტაროს პასუხი. თქვენი ნებისყოფა როგორ ჩანს. საუბრობთ რაზე, რას მოგიტან სხვისი ჭკუით ცხოვრება. სხვისი ჩარევა თქვენ ცხოვრებაში. რას მოგიტანთ? პირველ წყარო ამოვიდა. ეს არის, ესე იგი, ნახეთ როგორ რაღაცა სუფთასულის ადამიანი ხართ. თქვენ გაგაჩნიათ უზარმაზარი ენერგია, სამყაროსმიერი ენერგია და ეს გაძლიერებთ თქვენ რომ იყოთ მომთბენი, მიმტევებელი და ნუ რაღაცა სასწაული ადამიანური პიროვნული თვისებები გაგაჩნიათ. აი ესე, თქვენ ამიტომაც ხართ მოგებული და იქნებით მოგებული. მესამე, წარმატების შანსები საკუთარი ჭკუით. წარმატების შანსები საკუთარი ჭკუით. წარმატების შანსები საკუთარი ჭკუით, ცოტა ამ ეტაპზე არ არისო. იქნებ ამიტომაც გირჩევენ სხვები, რომ ესე კი არა ასე უნდა გააკეთო, ესე კი არა ასე. ანუ ნახეთ რა ხდება, შორიდან მაყურებელი უფრო კარგად ამჩნევს თქვენს ნაბიჯებს, თქვენს მცდარ ნაბიჯებს, თქვენ ვერ ხედავთ. თითქოს რაღაცა განსაცდელების წინაშე გახართ, მაგრამ აი ეს ადამიანები კაცო არ გაძლევთ საშუალებას, რომ ამ განსაცდელით ისწავლოთ ჭკუა. არა, გინდა თუ არა ისე უნდა მოიქცეთ, როგორც მათ უნდათ. არა და განსაცდელი აუცილებელია. თუ განსაცდელი იგივე სამყაროსმიერი გაკვეთილი ადამიანმა არ გამოსცადა, რანაირად უნდა ისწავლოს ცხოვრება, გამაგებინეთ, რანაირად უნდა ისწავლოს სწორი ნაბიჯების გადადგმა, ხალხო? რაც არ უნდა ვიღაცამ გვირჩიოს. არა, არა, ეს არ იმოქმედებს, ეს ვერ გაჯდება ჩვენს ტვინში და ის განსაცდელი კი, განსაცდელი როგორც აი ადამიანს რო აცრი რაღაცა ვაქცინაზე, ხო, ვაქცინით რო აცრი, აი ისე მოქმედებს ეს განსაცდელი, იბეჭდება ტვინში, იბეჭდება ჩვენს მეხსიერებაში, იბეჭდება გულში და ყოველთვის გვახსოვს და იმ შეცდომას აღარ დავუშვებთ. ამიტომ არის კარგი და ამიტომ ასე გვეხმარება ჩვენ სამყარო, თავისი რო ვეძახით სამყაროს მიერი გაკვეთილები, ეს არის განსაცდელები. და ამიტომ არ უნდა შეგვეშინდეს ამ განსაცდელების, რაც ჩვენი პიროვნული განვითარებისთვის არის. რაც შეეხება აი აქ ამ შეკითხვაზე გავჩერდი, წარმატების შანსები საკუთარი ჭკუით 0. წარმატების შანსები საკუთარი ჭკუით, ეს არის 0. ტკივილის მომტანი. გესმით? ესე იგი, აქ რას ნიშნავს ეს თქვენი ჭკუით მოქმედება? იწვევს რაღაცა განსაცდელს. თქვენი ჭკუით მოქმედება იწვევს სამყაროს მიერ გაკვეთილ, სამყაროს ეუბნება, რომ სამყარო მჭირდება მე გაკვეთილი ახლა რაღაცა. აი ეს არის უკვე გაკვეთილი, გესმით? აი თქვენი ჭკუით რომ მოქმედებთ, ეს არის უკვე სამყაროს მიერ გაკვეთილი. გულის ტკივილი, სულის ტკივილი. რაღაცამ მიგიყვანათ აი ამ ზომამდე, რაღაცა გზას გადიხართ, რაც არის ტკივილიანი. რამაც თქვენმა ჭკუამ მიგიყვანათ აი აქამდე, ხო გესმით? და თქვენ ახლა გააცნობიერებთ ამას, რა მოხდა, რისთვის მოხდა, რატო შემოვიდა ეს ადამიანი, რომელმაც ტკივილი შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში, რა უნდა, რისთვის, ხო? ამას ყველაფერს გააცნობიერებთ და ესეც არის სამყაროს მიერ გაკვეთილი. გავაწლები, ეს აღარ გეხსომებათ, ანდა შეიძლება გაგახსენდეთ ხოლმე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში განსაცდელი, რომელიც თქვენ შეგმატებთ, სიბძნეს ეს არის.
მეოთხე წარმატების შანსები სხვისი დარიგებით. ვნახოთ ერთი სხვისი და დარიგებით წარმატების შანსები რამდენად არის. თქვენ წარმოიდგინეთ ამ ეტაპზე თქვენთვის სხვისი დარიგება მართლაცო წარმატების მომტანია. აბა შეხედეთ. Ამას შეხედეთ. ისე ხანდახან თუ ჭკვიანურს ამბობენ კი უნდა დავუგდოთ ყური. რატომაც არა. Თუ ჭკვიანურს გვეუბნებიან თუ ლოგიკურია რამე და თუ წაგვადგება დავუგდოთ ყური რა ჩვენც კიდე რა გვჭირს რა. Აი ნახეთ ასეთი წარმატება სხვისი ჭკუით თუ გაივლით, ნუ რაღაცა მომენტში. Დიდი წარმატება მოიჩქარის თქვენკენ. Არ ვიცი ეს რა არის, შეიძლება კარიერა, შეიძლება პირადი საკითხები, ვიღაცა გირჩევთ, ალბათ იმასთან არ გაიარო და თუ არ გაივლით, მოკლედ წარმატება იქნება. Ან და თუ გაივლით, საინტერესო გაკვეთილს გაივლით, სამყაროს მიერ გაკვეთილს, ხო? Და მე მგონი ჯობია ისევ სამყაროს მიერ გაკვეთილი გაიაროთ, მიდრო სხვა დროს აღარ შეგეშლებათ. Ადამიანებთან ურთიერთობა საჭიროებს მეტ გამოცდილებას. Აქ რჩევები ნაკლებად ჭრის, უნდა გამოსცადოთ თქვენ თვითონ და ისწავლოთ, როგორ უნდა მოიქცეთ კონკრეტულ პიროვნებებთან. Მეხუთე მიღწეულით გამოწვეული კმაყოფილება თქვენი, თქვენი მიღწეული გამოწვეული კმაყოფილება. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენ ბეწვის ხიდზე გადიხართ, იცით რა, როცა თქვენი ჭკუით დადიხართ, როცა თქვენი ჭკუით დადიხართ, ეს არის, ეს გავს ბეწვის ხიდზე გავლას. იმდენად სახიფათოა თქვენთვის. Ხო გესმით, ესე იგი განსაცდელს ეთამაშებით. თქვენ ეტყობა ისეთი ასაკის ხართ, ან ну, როგორ გითხრათ, არ ვიცი, ინტერესიანი ხართ, ცეცხლთან თამაში გიყვართ თუ რაშია საქმე, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი ნაბიჯები, თქვენი გადადგმული ნაბიჯები, ეს არის ცეცხლთან თამაში. ამიტომაც სხვები რო უყურებენ თქვენ ცხოვრებას, ისინი თავის თავს აძლევენ უფლებას, რომ რჩევა დარიგება მოგცეთ. უკვე აი ამას ვფიქრობ. ამას გეუბნებით ამის მიხედვით. Ну, უნდათ რომ გადარჩეთ მშვიდობიანად, არ ინერვიულოთ, არა ის, არა ეს. Მაგრამ რა არის, იცით, რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. ეხლა აქ ისეთი რამეები ჩანსო თქვენ ეს არ მოკლავთ. Უბრალოდ განსაცდელი იქნება, დაგაფიქრებთ და ეს უკვე კარგია. Თქვენ ჭკუა მოგეცემათ, გამოცდილება მოგეცემათ, სიბრძნე მოგეცემათ და რა ჯობია მას. Უფრო ჭკვიანო ნაბიჯებს გადადგავთ მომავალში. Რაც შეეხება ეხლა მეექვსე, ტაროს რჩევა. Taros rcheva. Nachet ekhla raxteba ak chans orianis kvertkhebi. Tkven geunbat taro rom iqoro tsin. Iqore tsin. Iqore imdro tsin aris karieruli zarmateba, bevnairi zarmateba, bevnairi tsinsla, risi potentsialis gagachniat, magram ara ara tkven iqorebit tsarsulisken. A titkos წარსულში რაღაც როგორ არის, იცით, თითქოს გაზარმაცებული გაქვთ სული, არ გინდათ იფიქროთ მომავლის საინტერესო რაღაცეებზე. Უფრო წარსულის ფიქრებით ხართ და წარსულის მოგონებებით დაკავებული. Ну, ამის რჩევით რა უნდა გითხრათ, რომ წარსულიდან გამოხვიდეთ აუცილებლად, რომ წარსულმა მოჭამა უკვე თავისი თავი, იქ მოხდა წარსულში რაღაცა პროცესები და დასრულდა ეს პროცესები და გადავიდა წარსულში, და ამ დროს თქვენ კიდევ წარსულში რჩებით? თქვენ არამთავრებთ წარსულს? დაასრულეთ ეს წარსული, ეს პროცესები, გაუშვით წარსულში და განაგრძეთ გზა მომავლისკენ, გადადგით ნაბიჯები. იფიქრეთ ხვალინდელ დღეზე, შემდეგ კვირაზე, შემდეგ თვეზე, შემდეგ წელიწადზე, დაგეგმეთ რაღაცეები. თუნდაც მოგზაურობა დაგეგმეთ, თუნდაც რაღაც ახალი კრეატიული იდეები მოიფიქრეთ რაღაცეები. მოკლედ სამყარო ჩვენ გვეხმარება, მოგვცა გონება, მეხსიერება, უნიკალური ხელი, ფეხი, ორი ხელი, ორი ფეხი, რა ვიცი, შესაძლებლობები, უნარები, ადამიანის უნარებს ხახნო. სასწაულია ადამიანის ორგანიზმი, სასწაული. Და თქვენ კიდე წარსულის ფიქრებში ხართ ჩაძირული? გამოდით ამ წარსულიდან, თქვენ გაქვთ ძალიან დიდი პოტენციალი და გამოიყენეთ ეს თქვენი მომავლისთვის. მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი მომავლის პოტენციალი, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. თქვენი მომავლის პოტენციალი და გამოვიდა კიდევაც ძალიან ისეთი ბევრი ფიქრები,
balasti picrebi, romdat gaut gamochedili goneba da ai es autsilebat unda moishorot tavidan. Daba amis mere ra chans amas tu tken moishorebt nakhot ra chans amis mere. Mitrekileba gaqt pikrisken, magram tskhriani tsifri chans. Tskhriani sari kosmosis tsifri, kosmosi dakhmareba, kosmosidan gekhmarebat. Tkeni parveli angelozebi. Tkven pikrobt gamosavali rashia. Rashia gamosavali rashia da ai tkens ukan aris gamosavali, ubralot unda mitrialde da dainakho. Kho? Ese arari, unda mitrialde da dainakho da imisadvis rom dainakho, ar unda dagezaros, unda mitrialde. Dmitri aleba ro gezarebat. Nahot shansi da gamosavali sad gagiqvant. Shansi da gamosavali ra aris itsit. Pikrebi sizante, sertut akhasiatebs tanametrove adamians, imitoro moshvebisken, modunebisken gvaqs mitrekileba, modunebisken. Da ais pikrebi da es sizante kide modunebashe, rotsa dundeba adamiani midis pikrebshits. Ai nahet Tavaria activă, da, gamurta, kidevac, aha, lixa, harmonia, armateba, tismatli, da, si, da, si, șemde. Ošo, zentaro, tkens, momavals, hedas, ai ase. O, drăgim, tkevași, activă, bis, șem, tkevași, activă, bis, șem, tkevași, auciliblat, oriazri, ararsebobs. Tutkven, ariactivă, tutkven, armonidome, tutkven, čarče, bit, arsuși, da, tkvens, pikrepsi. Ფაქტიურად ჩათვალეთ რომ თქვენამ ბედნიერ მომავალზე უარს იტყვით. Ყველას გვინდა ვიყოთ ბედნიერი, ხო? იმისათვისო ბედნიერება მოვიპოვოთ, უნდა მოვინდომოთ კიდევაც. Აი, თქვენი ბედნიერება თქვენს მონდომებაშია. ჩემო კარგებო, მოინდომეთ და იყავით ბედნიერი. Ესე ბედნიერება არ ცვივა ციდან. Მოკლედ, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და რომ მოგცათ ესეთი რჩევები, მეგობრული რჩევები. Ასე ვთქვათ, წაიკითხა თქვენი ცხოვრება. Და დიდი მადლობა ამისთვის, რომ იყავით ჩემთან ერთად და ძალიან საინტერესო ინფორმაცია წავიკითხეთ ჩვენ ერთად. თქვენთვის გაიშალა ორი ტარო, ოშო ძენ ტარო და მეორე კიდე ეს არ ვიცი რა ტარო რა ქვია. Მესამე თვალი, ნათელმხილველის ტარო. Მოგეთ შემოკარგებო დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ თითოეული თქვენი მადლობა მადლიერება და ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599 577343 დამირეკეთ ამი მესიჯით და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული 599577343 ძალიან ადვილი ნომერია მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ მომავალში ვხვდებით